რამდენად ინფორმირებული არიან ონკოლოგიური პაციენტები საკუთარი დაავადებისა და იმ უფლებების შესახებ და მათი უფლებების შესახებ, როდესაც საქმე ეხება ერთ-ერთ ყველაზე რადიკალურ ზომას, როდესაც საქმე მიდის ერთ-ერთ ყველაზე რადიკალურ ზომამდე, ზუზუს მოკვეთამდე. რას თავაზობენ მათ ექიმები და რას თავაზობს მათ ჯანდაცვის სისტემა? დღეს ამ თემას განვიხილავთ ცირა გვასალიასთან ერთად. ცირა არის ჟურნალისტი, ქავატონ მაკა მაღლაკელიძესთან ერთად. ონკოლოგი ძალიან მოკლედ წარგადგენთ, ვიცით რომ ყველას წარდგენა უფრო ფართოდაც შეიძლება. ქავატონი მაკა ამავე დროს არის ერთ-ერთი თანაავტორი ძუძუს პირველადი კიბოს მართვის პროტოკოლის ტექსტისა, ამაზე იმუშავა. ბატონი გოგიტა ძაგნიძე, ქირურგი, პლასტიკური ქირურგი, ბატონი კოტე მათითაშვილი, ჯანმრთელობის დაცვის სფეროში ადამიანის უფლებათა ექსპერტი, იურისტი, ნინო კიკნაძე და რას თავია ქალბატონი ლიკა ხოდელიძე, პაციენტი. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, განსაკუთრებით თქვენ და ყველა პაციენტს და ჩვენს აუდიტორიას, რომელიც მოისმენს ჩვენს საუბარს. საიდან გაჩნდა ამ დისკუსიის მოწყობის იდეა? ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს დახმარებით ჟურნალ ინდიგოში დაიბეჭდა სტატია, რომლის ავტორი არის ცირა გვასალია და რომელსაც ჰქვია კიბოს მოთვინიერება. ცირა, პირველი კითხვა მაქვს შენთან. უნდა ყოფილიყო მასალა ღრმა ჟურნალისტური სტატია კიბოზე და შენ აირჩიე ძალიან სპეციფიკური ფოკუსი. შეგიძლია თქვა, რატომ, რა ფოკუსი იყო, რა იყო ყველაზე საინტერესო ამ თემაზე მუშაობის დროს და რაზე გადაწყვიტე, რომ მნიშვნელოვანია დაგეწერა? სამ დიდი მადლობა. ჩემთვის სტატია, რომელიც საშუალება გამოიჩინა ლაპარაკო, არა დაწერილია, რომ ბევრი ხალხი იქნებოდა, ვისაც ჩემზე უკეთ შეძლო ამაზე ელაპარაკა. მე ძალიან მიხარია, პირველში ყველას დიდი მადლობა უნდა ვუთხრა, ვინც დღეს მივიდა. ყველა პაციენტები არიან, აქ არიან ჩემი სტატიის გმირებიც, ქავატონი ლიკა და ქავატონი ნინო, და სწორედ მათი ორგანიზებით მოთამათ მოყვანა მე ძალიან მიხარია. და პირველში მინდა, რომ ეს შეხვედრა წარიმართოს მათთვის და მინდა, რომ ისინი აქედან მეტად ინფორმირებულები წავიდნენ, ვიდრე იქიდან ახლანდნენ. ეს არის ალბათ ჩვენი მიზანი ყველასი. რაც შეეხება რაღაცნაირად ფოკუსი, მე რაღაცნაირად შევამჩნია, როცა დავლაპარაკე დაახლოებით 10 ადამიანს ამ თემაზე, შევამჩნია, რომ ყველა პაციენტის შემთხვევაში არსებობდა ისეთი მომენტი, როდესაც ესენი იგებდნენ დიაგნოზის შესახებ, რომელიც იყო ყველაზე მძიმე მომენტი, როგორც მე შევამჩნი. და დიაგნოზის მიღების შემდგომ ოპერაციის გაკეთებამდე არის დაახლოებით ერთთვიანი პერიოდი, როცა შენ დაზღვევა უნდა მიიღო. აი ეს პერიოდი ყველაზე რთული მე როგორც ამ ნაამბობიდან გავიგე და ძალიან მაინტერესებს და რა ეტაპებს გადიოდნენ ფსიქოლოგიურად. და გარდა ამისა, როცა ეს დავლაპარაკე ამ ხალხს, შევამჩნიე, რომ არსებობდა რაღაცა პრობლემები ინფორმირებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თქვათ პაციენტებს ხშირად ამისი მიზეზები, რა თქმა უნდა, ბევრია, მაგრამ არ იყვნენ ინფორმირებულები საკმარისად მასტექტომიის შედეგების შედეგებზე. ანუ რა შედეგი დგება, როდესაც დგება ძუძუს მოკვეთა, ანუ რადიკალური მასტექტომია. რადიკალური მასტექტომია არის საძევე ჯირკვლის მოკვეთა და არ ვიცი, ანუ საქართველოს შენი სტატისტიკა იმატებს დავალებით და კონტროლის ეროვნული ცენტრის სტატისტიკის მიხედვით დაახლოებით 600-ზე მეტი 2015 წელს, დაახლოებით 850-მდე არის 2016 წელს. როგორც სპეციალისტები ამბობენ, ეს არის ზოგადად კიბოს რეესტრის შექმნის შემდგომ და რეალურად ეს არ ნიშნავს მატებას, მაგრამ ეს ალბათ კიდე სხვა დისკუსიის საგანია. მოკლედ, ანუ
დამაინტერესა რეალურად ვინ იყო პასუხისმგებელი იმაზე თუ რა შედეგები ექნებოდა თქვა მასტექტომიას, ვინ უნდა ყოფილიყო ამაზე თქვა ვალდებული პასუხისმგებელი, რომ შესაბამისად ინფორმაცია მიეწოდებინათ პაციენტებისთვის. გარდა ამისა, მაგალითად ამერიკულ მედიაში, საქართველოში არ არსებობს ამაზე ინფორმაცია, საკმაოდ ინფორმაციული ვაკუუმი არსებობს ამასთან დაკავშირებით, რა ხდება და რა არის ზოგადად ძუძუ. ძუძუ არის რეალურად ნერვული, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნერვული ორგანო, სადა რომელიც მარაგდება ნერვებით, სამი ძირითადი ნერვით და ასევე კანის ნერვული ქსელით. როდესაც ხდება მოკვეთა, ხდება განკუთვნილად ამ ძუძუს გარკვეული ნაწილის გაუცნობელობა, რომელზეც ბევრ პაციენტს მაგალითად არ ჰქონდა ინფორმაცია და ამას იგებდნენ ოპერაციის შემდგომ. ამასთან დაკავშირებით არაერთი ინფორმაცია გვხვდება ინგლისურენოვან ამერიკულ, ასე ვთქვათ, მედიაში. და როდესაც მე ვიკითხებოდი თქვა ეს კონკრეტულ რა შედეგები ხდება, თუ იცით, ნუ ბევრმა არიცო. ქაუტონ ლიკას სტატიაში, ქაუტონ ნიმოც ახ არის ჩვენთან ერთად დღეს ამ ოთახში, აღწერილია ესეთი სცენა, როდესაც იგებს საკუთარი დიაგნოზის შესახებ, მისთვის იმდენად მოულოდნელია და იმდენად შოკის მომგვრელია ეს ინფორმაცია, როდესაც გამოდის ქუჩაში, ამჩნევს, რომ ვეღარ ხედავს ფერებს. და ეს ხდება რამდენიმე წუთის განმავლობაში. მე მაინტერესებს აი თქვენი პირადი გამოცდილება. როდესაც იგებ ამ დიაგნოზს, რა გემართება ადამიანს, რამდენად ხარ მზად იმისთვის, რომ გაიაზრო, თუნდაც როგორი სწორი კითხვები დაუსვა ექიმს. თუ შეგიძლიათ, რომ მოგვიყვეთ თქვენი გამოცდილების შესახებ. იმდენად არ ვამბობდი, რომ ეს ცუდი ამბავი იქნებოდა, რომ საკუთარი ცული გავუძინეთ. გემთან პასუხები და მოდი. ბოლო წუთამდე არ მეგონა, თუ რაღაც სერიოზული იყო. მაგრამ დამირეკა და მეთქვა, რომ ესეთი ცუდი ამბავია და რაღაც მაინც ვერ გავიაზრე. ნუ არ ვიცი. კი, გავატარე გონებაში, მაგრამ მაინც არ ვიყავი მითხრად, რა ვერ მოვიმზადე ასე და. ექიმთან მივედი. გამსინჯა, აი მითხრა, კი, სასწრაფოდ საოპერაციო ხარ და აი მაშინ მიხდი დაცეკვა რეალურად. მაგრამ მე არაფერზე არ მიფიქრია, არანაირი შეკითხვა არ გამჩენია, ესე იგი სრული დობით ვეყავი ექიმის მიმართ და ერთადერთი კითხე, რომ ეს იქნება რადიკალური მასტექტომია თუ რეზექცია და მითხრა, მე როცა დავიწყებ ოპერაციის გაკეთებას, მე თვითონ გადავწყვიტე. მორჩა დასრულდა ამ თემაზე საუბარი, ეს იყო და ეს აბსოლუტური ნდობა გამოუცხადა მე ჩემ ექიმს და მგონი არ შემისწავლა. გამიკეთდა კი რადიკალური მასტექტომია. ჩემი სიტუაცია ძალიან რთულად იყო, მესამე სტადიის სატესტებიანი სიმსივნე დამჭირდა, რა ქიმია, 25 სხეული თერაპია და ჰერცეპტინიც კი მჭირდებოდა. მაგრამ ვერ შეიძლება რაღაც გარკვეული რაოდენობა გავიკეთე და ასე ვთქვი. თუმცას ნიშნავს, რომ რაღაცნაირად ინიციატივა ძალიან ნაკლებად გამოიჩინეთ ექიმთან კომუნიკაციაში, ხო, როგორ დეტალებში არ შესულხართ, რა შეიძლება. ერთადერთი კითხეთი, ხმეტი არაფერი არ მიკითხავს, რა იქნება, როგორ იქნება. ეს კი არა ოპერაცია უნდა გაიკეთო და მითხრა, რომ შემოეხლა ეს უნდა გაიკეთო ეს და ეს ხანძლები დროის განმავლობაში, ანუ სექტემბრამდე, დეკემბერში გაიკეთეს, სექტემბრამდე გამიკვირდა მეთქი ამდენი ხანი, რა თქმა უნდა, მე ვფიქრე, ახლა ოპერაცია გაკეთდა, დამთავრდა ყველაფერი და გაგვაცვა. მაგრამ ედმასე არ იყო და ამიცნა ჩემმა ექიმმა, რა იყო, უბრალოდ იყო საჭირო, რომ ყველაფერი უნდა გამეკეთებინა, რასაც მირჩევა და მადლობა უფალს. სამი წელი მეტი გავედა და ნულა ჯერჯერობით გავკეთებინა. ბატონ გოგი, და თქვენთან ესეთი შეკითხვა აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ესე იგი, რა თქმა უნდა, გაწყვეტილება დიდწილად ექიმზეა, ასევე მნიშვნელოვანია პაციენტის გააზრებული თანხმობა იმაზე, რასაც ექიმის თავაზობს მას. თუ არ ცდები
სტატიაში ყოველ შემთხვევაში ესეთი ინფორმაციაა, რომ 3000-მდე ოპერაცია გაქვთ გაკეთებული საქართველოში. შეგიძლიათ გითხრათ, რამდენად მართლაც ეს არჩევანი არის ხოლმე ინფორმირებული და როგორ ვინ ფიქრობს ამაზე, რას აკეთებს ექიმი იმისთვის, რომ აი ასე ძალიან განსაკუთრებულ მდგომარეობაში მყოფ ადამიანს აუხსნას დეტალურად რა ელოდება, რა არჩევანი აქვს, რასა და რას შორის აქვს არჩევანი. ძდავა ზუსტებს ამეთეს კიბოზია, რეგულარული სხვა რაღაცები ხდება კიდე. ეხლა როგორი სიტუაციაა? ის რაზეც ხეჭვს საუბრობთ, უკვე ცივილიზებულ მედიცინამ, თუმცა მედიცინას ხალხს უსურვა დაიწყო საქართველოში. პროტოკოლებით და წესებით განსაზღვრა. ანუ რეალურად ექიმი ინტრაოპერაციულად ბევრ გადაწყვეტილებას საქმე უნდა შეიძლება, მაგრამ ეს პროტოკოლით არის. წინასწარ არის ცნობილი, როდეს უნდა მოიკვეთოს, რომელი ძუძუ უნდა მოიკვეთოს და როგორ ხდება. რა თქმა უნდა, აკრეფტო როგორ პაციენტი, მაგრამ პაციენტი უნდა იყოს ინფორმირებული. ეს ინფორმაცია სამწუხაროდ ჯერ აი მე ონკოპლასტიკური ქირურგის კონსტანტად ვისაუბრებ, ანუ ეს კიდე ცალკე მიმდინარეობა პლასტიკური ესთეტიკური ქირურგიდან გასხვავებით, ეს არის ონკოლოგიური პლასტიკური რეკონსტრუქციული ქირურგია. აქაც გადაწყვეტილებები რა თქმა უნდა ერთად ხდება, მაგრამ იმის გამო რომ საქართველოს ის არ ფინანსდება, რეალურად ჩვენ ბევრი ინფორმაცია ძალიან რთულია ადამიანს მოანდომო იქვე გადაწყვეტილების მიღმა, მაგრამ ძუძუ დაკარგვა არავის არ უნდა და იმედია ეხა ეს საუბარი იქნება დასაწყისი იმისი, რომ როდესღაც ჩვენ ამ ქალბატონებს დავეხმაროთ ადგილაშიც, იმიტომ ეს არ არის მხოლოდ ესთეტიკური მხარე, ეს არის ფსიქოლოგიური, სოციალური რეაბილიტაცია და აქედან გამომდინარე ეს მოქმედებს პრობლემებს. რაც შეეხება აი მასტექტომიას, რაღაც კონკრეტით მასტექტომიაზე ეხლა ეს ამაზე საუბარი, მაგრამ აი ეს ქალბატონმა გაიარა ყველაფერი და არანაკლები ტრავმა არის ღირები, არანაკლები ტრავმა ქიმიო, სხვადასხვა ორგანოების, მაგრამ აქ ისევ და ისევ ესთეტიკური მომენტი ქალისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ორგანიზია ლაპარაკი. წინასწარ ესაზღვრება პროტოკოლურად, რომელი ძუძუ არის მოსაპირკეთებელი. ეს არის მულტიცენტრული და რამდენიმე კვანძი არის. ეს არის ცენტრალური, მაგრამ იქ უკვე პლასტიკა ერთვება და შეიძლება ამ ძუძუს გადარჩენას და ეს არის რაღაც ვთქვათ კონკრეტული შემთხვევა, როდესაც ან წინასწარ განწყობა გენეტიკური, ან სხვა პროფილაქტიკური მეორე მხრის მასტექტომიაზე წარმოყოფილი წარმოიქმნება, ამიტომ რადგანაც შეიძლება გაიზარდოს ქირურგია. ამიტომ აქ მასტექტომია კონკრეტულად ერთი დიდი პრობლემაა და ამის ინფორმაცია მარტო ექიმისგან არ უნდა მოდიოდეს. აი წარმოგიდგენთ, ის სადაც ჩვენ გვინახია და რაც მინახია, ბუკლეტების დონეზე, ადვოკატირების დონეზე, თვითონ მომზადებული ექიმების დონეზე, ფსიქოლოგების დონეზე ეს წინასწარ ხდება ამის დაგეგმვა და ამის შეთავაზება. მე როგორ პაციენტი არჩევანის შემთხვევაში რა თქმა უნდა ირჩევს გზას. მაგრამ ეხლა საქართველოში მოკვეთა ნიშნავს უმეტეს შემთხვევაში სრულად დაკარგვას. ესე არ არის. აი ეხლა იმიტომ გამომდინარე, ჯერ ძალიან კარგი პლასტიკური ქირურგია აქვს საქართველოში, ერთი წარმოდგენა. ჩვენც ონკოლოგები რეალურად მეც ხო პლასტიკური ქირურგის ლიცენზია აქვს, თუმცა მე არ არის ესთეტიკური ქირურგი, მე ვარ ონკოპლასტიკოსი. და არის კიდე რამოდენიმე ადამიანი, რომელსაც აი მე ერთმანეთს რო არანაკლები შედეგები და გამოცდილება აქვს. ეს დარგი უნდა განვითარდეს, ამიტომ ზუზუს მოკვეთა აი თან კურნალობა. მაგრამ აღდგენა ეს არის გაგრძელება, ეს უნდა იყოს აუცილებლობა და არ უნდა იყოს დამოკიდებული, ანუ ზუზუ არ უნდა დაეკიდოს. იმით შემთხვევაში ესეც ხდება. აი ეს არის არის შემთხვევები, თუ რო გავიკოთ არჩევა ქალბატონმა კაც ჩაერთოს უკვე ჩვენ დისკუსიაში. თუკი ყველაფერი განსაზღვრული არის პროტოკოლით და ეს უკვე ნაკლებად არის დამოკიდებული პაციენტზე. მას რა არჩევანზე გვაქვს ლაპარაკი და საერთოდ რა ტიპის ინფორმაცია უნდა მიიღოს პაციენტმა, თუკი მასზე დიდად გადაწყვეტილების მიღება არ არის დამოკიდებული. თუ არის რაღაც გადაწყვეტილება, რაც შეუძლია პაციენტმა მიიღოს, თუნდაც ექიმის რჩევის საწინააღმდეგოდ. ერთად თქმა უნდა. სანამ პროტოკოლზე გადავალ, აი
თუ ორი სიტყვით აი ინფორმირებულობაზე და ინფორმაციაზე ალბათ მაინც ამოსავალი წერტილი არის ზუსტად ინფორმაცია და ურთიერთობა ექიმსა და პაციენტს შორის. ურთიერთობა ექიმსა და პაციენტს შორის არსებობს მას შემდეგ, რაც არსებობს საერთოდ მედიცინა. და ეს ურთიერთობა ძველ დროში, უფრო დასავლურ მედიცინაში და აი ანტიკურ ხანაში იყო დაფუძნებული აი ჰიპოკრატეს მიერ მოყოლებული, რომ ექიმმა იცის, ექიმებს გადაწყვეტილებას და ის საუკეთესოს თავაზობს პაციენტს. აი პარადიგმა მთავარი არის ეს, რომ ექიმს გააჩნია იმდენი ცოდნა და კომპეტენცია, რომ მან სწორი გზა შეთავაზოს პაციენტს. თუმცა 21 საუკუნეში უკვე როდესაც ადამიანების უფლებები, ადამიანთა უფლებები წამოვიდა პირველ პლანზე, როდესაც ადამიანს აქვს თავისი განსხვავებული ხედვა მისი საკუთარი სიცოცხლის და თქვათ ამ ცხოვრების დაგეგმის მიმართ, გაჩნდა ეს აუცილებლობა, რომ უკვე არა მხოლოდ ექიმი ცალსახად თავაზობს მათ, არამედ იღება ძალიან ერთობლივი გადაწყვეტილება, შეიძლება პაციენტს აქვს აბსოლუტურად სრული უფლება თქვას, რომ მე ეს მკურნალობა საერთოდ არ მინდა ჩავატარო, მე არ ვაპირებ არანაირ მკურნალობის ჩატარებას და ვიცოცხლებ. ამის უფლება პაციენტს აქვს იურიდიულიც მათ შორის. მაგრამ აი ის ექიმი არის კარგი ექიმი, რომელიც პაციენტს დაარწმუნებს იმაში, რომ სწორი გზა, ამიტომ იქნება ეს და არა სხვა. ეხლა როგორც პროტოკოლების ერთ-ერთი თანაავტორი, ალბათ პარადოქსულ რამეს გეტყვით, არსებული პროტოკოლი საქართველოს რეალობაში დავალება, ეხლა მეკითხა პროტოკოლები არ უზოგადოდ ონკოლოგიასთან თანამშრომლობაში მიღებულია პროტოკოლი და სტანდარტებით მუშაობა, ამაზეც გაგცემთ პასუხს, უბრალოდ ეს საქართველოს რეალობას გეტყვით. დავალება პროფესიულმა ასოციაციამ პროტოკოლის შექმნის თაობაზე ჯანდაცვის სამინისტროსგან მიიღო 2008 წელს. 2008 წლიდან თითქმის 2 წელი დასჭირდა ასოციაციას, რომ სხვა არის ფაქტორ ზუძუ, არის ზუძუ, ფილტვი, გუჭი, უამრავი 97 ლოკალიზაციის სხვადასხვა მორფოლოგიური ფორმის სხვადასხვა სტადიის სიმსივნე, რომელიც უნდა გაკეთდეს და ყველაზე არსებობს თავისი პროტოკოლი. 2008 წლიდან დაახლოებით 2010 წლამდე მოვუნდით პროფესიონალები, რომ გამოკეთებია, რა თქმა უნდა, ვერ გამოვიგონებთ ახალ ველოსიპედს და ეს პროტოკოლები რეალურად იყო evidence based მკიცებულებებზე დაფუძნებული და სტანდარტიზირებული ამერიკული და ევროპული გაიდლანების შეჯერებით და საქართველოს რეალობაზე მორგებით შექმნილი. 2010 წელს შევიტანეთ ჯანდაცვის სამინისტროში, ჯანდაცვის სამინისტრომ ექსპერტიზების და ექსპერტიზების გზით 2012 წელს დაამტკიცა ეს პროტოკოლი. არის 2012 წელს დაამტკიცებული, გოგიტა და ექიმები დამეთანხმებიან, რომ NCCN-ის გაიდლაინი, რომელიც აი ბიბლია ვიძახიმე ჩვენთვის ონკოლოგებისთვის, მისი აპდეიტი, ანუ განახლება ამერიკაში მაგალითად ხდება წელიწადში ორჯერ ხანდახან სამჯერაც. ანუ დღეს რეალურად ეს კონკრეტული გაიდლაინი და პროტოკოლი ქართული არის, რბილად რომ ვთქვათ, მოძველებული. გარკვეული პრინციპი, შეიძლება ყველაფერი არ არის ძველი, მაგრამ გარკვეული პრინციპები მუდმივად აქტება 21 საუკუნეა. ანუ გამ 2010 წელს ამ თუმცა გაიგლაინის არსებობა და ქართული ვერსიის არსებობა რა თქმა უნდა აუცილებელი. სოფლიოში არსებობს პროტოკოლის ორი ტიპი. ეს არის სამედიცინო პროტოკოლი, რომელიც მხოლოდ ექიმებისთვის არის. სოფლიოში არსებობს სპეციალური პროტოკოლები და გაიდლაინებიც კი პაციენტებისთვის, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში არ აქვს და პროტოკოლი და გაიდლაინი ზუსტად აი პასუხობს ყველა იმ შესაძლო კითხვას. ეს არის აი უამრავი კვლევის საფუძველზე. იმიტომ რომ ალბათ პროფესიული ორგანიზაციები არასაკვარისად აქტიურები არიან და არ არის არაფერი და მე გეტყვით ერთ მაგალითს თუ შეიძლება ჩაგეტყვი. არის ესე ძუძუს სკრინინგისა და დიაგნოსტიკის რეკომენდაცია, გაიდლაინი ესე და სახელმწიფო, რომელიც აი წარმოიდგინეთ, რომ 2007 წელს გაკეთდა მსოფლიო ბანკის, რომელიც ახლაც თავაზობს სამინისტროში. უბრალოდ ამას უნდა გამხილვა, ამას უნდა დამტკიცება, აპდეიტი და ყველასთვის მისაღები. ეს სკრინინგ ცენტრი მუშაობს რეალური გაიდლაინების გარეშე. მინ აი ხამაქ უკვე კითხვა თქვენთან, როგორც ადამიანთან, რომელიც უშუალო ეს ფიქრის საგანი არის პაციენტების უფლებები, ხო?
იცით რა სიტუაციიდან გამოდივა, როგორც ნებისმიერი პაციენტი, როდესაც ესეთ მდგომარეობაში მიდიხარ ექიმთან, ხარ უსუსური და შესაძლებელია გირჩევდნენ სწორს, ან გირჩევდნენ არასწორს და შენ არ აღაქვს საკმარისი ინფორმაცია და განწყობა იმისთვის, რომ შეაფასო გინდა თუ არ გინდა ის, რასაც გთავაზობენ, ხო? მაგალითად. აი აქ რა შემოდის პაციენტების უფლებების დასაცავად? თუ მითუმეტეს ვამბობთ, რომ აი ეს პროტოკოლებიც არის ძველი. პირველში გეტყვით, რომ საერთოდ პაციენტის უფლებები რატო არის ყველაზე მოწყვლადი, ხო? ძალიან ბევრი უფლება არსებობს ადამიანის უფლებათა შორის, მაგრამ ერთ-ერთი, რომელიც მუდმივად საუბარია, არის პაციენტის უფლებები. იმიტომ რომ პაციენტი გადაწყვეტილების მიღების დროს თავიდან ბოლომდე არის სხვაზე დამოკიდებული, ხო? ეს სხვა არის ექიმი. და ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ანუ ზვინარი პაციენტი არის პოტენციურად ყველა ჩვენგანი, იმიტომ რომ განმარტებით პაციენტი არის ადამიანი, რომელსაც ოდესმე უსარგებლია, ან ეხა სარგებლობს, ან მომავალში შესაძლებელია ისარგებლოს გარკვეული სამედიცინო მომსახურებით. ამიტომ ყველა ადამიანი არის პოტენციური პაციენტი, თვითონ ექიმიც და რა ვიცი, ნებისმიერი პროფესიის ადამიანი. თვითონ თავად ექიმი შეიძლება აღმოჩნდეს ისეთ მდგომარეობაში, მაგალითად გადაუდებელ კრიტიკულ მდგომარეობაში, როდესაც ის არ არის გაცნობიერებული გადაწყვეტილების მიღების უნარის მქონე და ხდება აბსოლუტურად დამოკიდებული სხვაზე, ხო? ამიტომ ითვლება პაციენტის უფლებები ყველაზე მოწყვლად უფლებად, რომ ის ვერაცნობიერებს რა უნდა გააკეთოს რაღაც კონკრეტულ მომენტში. თუ ადამიანი არ არის პროფესიი ექიმი და ახლოს არ არის მედიცინასთან, რასაკვირველია ის მეტად ხდება დამოკიდებული ექიმზე და თავიდან ბოლომდე ენდობა ექიმს. მე როგორც იურისტი, რომელიც ძალიან დიდი ხანია სხვა სფეროსთან ერთად ჩანდაცვის სფეროში მუშაობ და მინდა გითხრათ, რომ ბოლო 10 წლის სასამართლო кейსები მაქვს ამოღებული და ნანახი ყველაზე ხშირად რა დროს მიმართავენ პაციენტები, თქვა რა სამედიცინო მომსახურების დარღვევისთვის მიმართავენ სასამართლოს და ყველაზე ხშირად ამოდის პლასტიკური ქირურგია. ნუ ბევრი პაციენტი თავად არ არის გადაწყვეტილების მიღა, ნუ თქვა ხშირად არასწორ რამეს თაობს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში არის შემთხვევები, რომ დავარი იმაზე, რომ ის არ იყო ინფორმირებული გარკვეულ უფლებებზე და არ იყო ინფორმირებული თუ რა შედეგი შეიძლება მოყოლა და ამათვის სამედიცინო პროცედურის ჩატარებას. ინფორმირებული თანხმობა საქართველოს მოქმედებს კანონი პაციენტის უფლებების შესახებ, რომელიც 2000 წელს მიიღო ჩვენმა ქვეყანამ. ნუ ეს არ არის სულ ყოფილი კანონი, მაგრამ უკვე ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია, რომ ეს კანონი გვაქვს, იმიტომ რომ სულ სოფლიოს 12 ქვეყანაში არის ასეთი კანონი და ერთ-ერთი საქართველოა. და ამ კანონის თანახმად ინფორმირებული თანხმობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპი ექიმსა და პაციენტ შორის. თუმცა ბევრ ექიმს მე ძალიან ხშირად ვუტარებ ხოლმე ექიმების ტრეინინგს, დაახლოებით ერთი 1000 ექიმა მომდე მაქვს ჩატარებული ტრენინგი სხვადასხვა სამართლებრივ საკითხებზე და რა ვიცი, აქედან შემიძლია ვთქვა, რომ 900 გონია, რომ ინფორმირებული თანხმობა არის წერილობითი დოკუმენტი, რაც სინამდვილეში ესე არ არის. ინფორმირებული თანხმობა არის უმნიშვნელოვანესი ეთიკური და სამართლებრივი ურთიერთობა პაციენტს და ექიმს შორის. ანუ როდესაც ექიმი დეტალურად აცნობს პაციენტს დიაგნოზის შესახებ, მოსალოდნელის შედეგების შესახებ, გართულებების შესახებ, არჩევანის შესახებ, სხვადასხვა აზრის მოძიების შესახებ, ოღონდ ამ ყველაფერს, როდესაც ეუბნება გასაგები ენი, შემდეგ აუცილებელია, რომ ექიმმა გააცნობიეროს პაციენტმა რაოდენ კარგად აღიქვა და გაიგო ეს ყველაფერი და ამის შემდეგ მიიღოს მისგან ან თანხმობა, ან უარი ამათი სამედიცინო მომსახურების გაწევა. თუმცა რასაკვირველია, არსებობს შემთხვევები, როდესაც ექიმი ვალდებულია, რომ ეს ინფორმირებული თანხმობა იყოს წერილობითი, იგივე არის მასტექტომია, ხო? ამ დროს აუცილებელია, რომ პაციენტმა წერილობით ამ ყველაფერზე განაცხადოს თანხმობა. მაგრამ ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ ინფორმირებული თანხმობა ზოგადად გულისხმობს, რომ ექიმმა ძალიან დიდი დრო უნდა დაუთმოს პაციენტს და ძალიან დეტალურად უნდა მოუყვეს რასთან აქვს საქმე, ანუ რა დიაგნოზთან,
რა მოხდება იმ შემთხვევაში თუ მას ძუძუს მოყვეთავენ, ხო? ანუ რა მოხდება თუ არ მოყვეთავენ? რა შეიძლება შედეგი მოყვეს ამას? რა გართულება შეიძლება მოყვეს? რა მკურნალობა დაჭირდება შემდგომში? როგორი არის ანაზღაურების პირობები, ხო? სხვა ალტერნატივა თუ არსებობს და ასე შემდეგ. შესაბამისად, რა ვიცი, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ალბათ არ გულისხმობ პლასტიკურ ქირურგიას, ზოგადად მედიცინაში მოღვაწე ადამიანებს და მინდა თქვა, რომ ხშირად ეს პრობლემები ვერ გვარდება, იმიტომ რომ აი მაგალითად ყოველი 15 წუთი შუალედის მერე რო ყავთ პაციენტი ჩაწერილი ექიმებს, ხო, რაც ერთ-ერთი უნიშნელოვანესი პრობლემაა და დღეში მაგალითად სასაზღვაო კომპანიების ოჯახის კლინიკები დღეში 40 პაციენტს ატარებენ ყოველ 10 წუთში. Ну, წარმოუდგენელია, რომ ადამიანს მიეწოდა ინფორმირებული თანხმობა და დეტალურად დაშთა და აუხსნა. თუმცა საერთაშორისო კონვენციების თანახმად და ყველა მნიშვნელოვანი დოკუმენტის თანახმად, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური, რომ შედგეს ძალიან დეტალური საუბარი ექიმს და პაციენტს შორის. ნინო, ეს არის ერთდროულად რაღაც კანონმდებლობის პროტოკოლების და ამავე დროს ეთიკის საკითხი. როდესაც ჩვენ ამბობ, რომ ეს არის ინფორმირებული არჩევანი და დარწმუნდები, როგორც ექიმი, რომ მართლაც გაიგო პაციენტმა ის, რასაც ჩვენ ეუბნებ. მაგრამ არის თუ არა რაიმე მექანიზმი, რომელიც ამას შეამოწმებდა? აკეთებენ თუ არა ამას ექიმები? აი თქვენ ტრენინგებს ატარებთ, ზოგი უბრალოდ კეთილსინდისერი ექიმია, უმრავლესობა კეთილსინდისერი ექიმია ჩათვლით, მაგრამ არის თუ არა რაიმე მექანიზმი, რომელიც ამოწმებს, ხდება თუ არა ეს რეალურად ცხოვრებაში? ანუ ასეთი რამ არ არსებობს, მაგრამ ნუ თუ ამ დავა წარმოიშვა, არა, კანონმდებლობა ითვალისწინებს, უბრალოდ არ არის ორგანო, რომელიც ამას შეამოწმებს, ხო? თუმცა თუ რამე დავა წარმოიშვა, აუცილებელია ყველა სამედიცინო დაწესებულებას ეს ქონდეს, მით უმეტეს კარგად გამართული წერილობით ინფორმირებული თანხმობის ფორმა, მაგრამ თუ მოხდება პაციენტის მხრიდან სარჩელის მიმართვა სხვადასხვა სასამართლოსთვის, მაგალითად ან სხვადასხვა ინსტანციებისთვის, რეგულირების სააგენტოსთვის და ასე შემდეგ, სასამართლო პირველში შეამოწმოს, რამდენად სწორად იყო ინფორმირებული თანხმობა, თანხმობის ფორმა, თქვა იგივე შედგენილი და რამდენად სწორად იყო გაგებული ეს ინფორმაცია პაციენტის მხრიდან. ეს არის. კი, რა თქმა უნდა, ბატონ კოტესთან მქონდა, მაგრამ მოკლე კითხვა. ახალ თემატურია ძალიან სწორად თქვი, თქვენ შეიძლება ორივესთან. ბატონ კოტეს თავისი კლინიკა, ხო? არა, უბრალოდ ყველა კლინიკა ეძლევა და ერთ-ერთ რამდენიმე კერძში მუშაობს. კი ბატონო, მე მაინცდა ისეთი რამ რაღაცა თუ არსებობს. მე ქაბატონიას ვეთანხმები იმაში, რომ ძალიან რთულია, როდესაც ექიმმა უთხრას ეს ყველაფერი ამდენ პაციენტს და უკვე ისეთი თქვა სტატიებიც იწერება, რომ ექიმებს აქვს გადამწვარები არიან, ესე ვთქვა, ექიმები და განსაკუთრებით საქართველოში, როცა ძალიან ბევრი პაციენტი ყავთ, განსაკუთრებით ასე ვთქვა, მართლა პროფესიონალ ექიმებს. ამ შემთხვევაში ჩემი აზრით ვერ დავამალდებულებთ ყველა ექიმს, რომ ყველა ექიმმა ეს პირადად აუხსნას პაციენტს ყველა იმის შესახებ. ამიტომ თუ არსებობს რაღაცა ჯგუფი, თქვა კლინიკაში, მაგალითად თქვენს კლინიკაში თქვენ ინტერესად თქვენ მუშაობ, რომლებიც ამას უხსნიან, ფსიქოლოგები, მედდები და ასე შემდეგ და ქაბატონ მაკასთან ხუნდა კიდე ამის შემდეგ. მოდი, ერთი კითხვა, არა, პროტოკოლზე. იმიტომ რომ ეს პროტოკოლი ითვალისწინებს ადამიანის რესურსებს, რომლებმაც ურთიერთქონდა იქონია პაციენტებთან და ექიმი ონკოლოგი არის ადამიანი, რომელმაც უნდა სრული ინფორმაცია მიაწოდოს. ანუ გამოდის, რომ ამ პროტოკოლით ექიმს ევალება ეს. მე თვით სწორად გავიგე. ну შემდგომ გასაკეთებს მე დავწყავ. რა თქმა უნდა, პროტოკოლი ექიმს ეკუთვნის. ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა და ყველაზე სწორი ინფორმაცია თვითონ ამ დაავადების შესახებ, ამ კონკრეტული პაციენტის კონკრეტული მდგომარეობის შესახებ აქვს ექიმს. ამიტომ ვერცერთი ფსიქოლოგი და ვერცერთი სხვა დამხმარე პირი ვერ შეძლებს სრულყოფილად გადასცეს და სწორი ინფორმაცია, პროფესიული ინფორმაცია მიაწოდოს პაციენტს. ფსიქოლოგები აუცილებელია, ცილებელია კიდევ სხვა ჯგო დამხმარე ჯგუფები ექიმებს, მაგრამ სულ სხვა მიზნით. იმიზნით, რომ მე დაეხმარო პაციენტს ინფორმაციის მიღების შემდეგ. თუმცა ინფორმაცია, რომ პაციენტმა მიიღოს პირველ რიგში, ეს ინფორმაცია უნდა იყოს სწორი. სწორი ინფორმაცია შეუძლია მიაწოდოს მხოლოდ და მხოლოდ ექიმმა. კიდევ დავუმატებთ პროტოკოლს. არსებობს ესეთი მოთხოვნა ეროვნულ საზოგადოებაში, ეროვნულ კავშირში. ამას ყველა ძუძუსენ პრესტიუნიტი ეგეთი აგება აღმოსავლურ კანონმდებლობით არ მოთხოვნა ეს 9 მილიონიან ქალაქში იყოს ერთი თუნდაც ძუძუს ცენტრი.
ესე ცენტრის შექმნის იდეა ჯერ კიდევ ონკოლოგიაში დაიწყო, ზოგჯერ ბაცინა დაუბრუნდა ფანტასტიკური რომ შექმნის და დაიშალა სამწუხაროდ ეხა ქმნიან ევროპაში ესე ცენტრებს ინსტიტუტებს, რომელიც იყო მეოთხე დონის კლინიკები და ჩვენთან სამწუხაროდ წინა დაუბრუნდა ეს გადაწყვეტილება არ გვაინტერესებს და კიდევ პირველად ჯარდა დაიშალა. ეხა ყოველშვე და ჩემ ცენტრს ქვია breast unity მეცხრეში და იქნება ზუსტად იმ სისტემით რაც არის მოთხოვნა. ეს არის მომზადებული იქნება, რომლებიც ასე მე პირადად ჩემი პაციენტების ხედავ. რა თქმა უნდა, ყველა დეტალზე ვსაუბრო, მაგრამ ეხლა შეიძლება ერთი საუბარი არ იყოს. მე მართლა არ ვიცი, რომ სამჯერ ვისაუბრო, მაგრამ ეს საუბარი ჩაიწერა და დაცულდა და ამას აგრძელებს უკვე ჩემი ასისტენტი. ამას აგრძელებს ექთანი და ამას ამთავრებს ფსიქოლოგი. არ ორჯერ არის ამის დამეთანხმებული ეჭი. ორჯერ ან სამჯერ პაციენტი გადის ერთი და იგივე ინფორმაციას და მე სულ შეკითხებს. ეს არის უბრალოდ ის რა ჩვენ გვიდა ხარისხი, მაგრამ ეს მოთხოვნაც არის. აი თქვენ რა ძალიან ალაში ეს სახელმწიფო რეგულირების მთელი აზრი არის ის რომ აი ეს მოთხოვნები ეს სისტემები ამუშავებს. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ რა დადგება აუცილებლად ფინანსური საკითხი. ვინ გადაიხდის ამ ხელა ჯგუფის მუშაობას, იმიტომ რომ რეალურად შეიძლება რომ ჩვენმა კოლეგამ აი აბსოლუტურად მარტო მიიღოს იგივე ვთქვით ძალიან რთულ სიტუაციაში აღმოჩნდა. ვინ აფინანსებს ჯანდაცვას და რეიმ სისტემას? ვინ დააფინანსებს შემდეგ რეკონსტრუქციას? ეხლა წარმოიდგინეთ მე როცა საუბრობ პაციენტთან, კარგი მე მაქვს ეს ისეთი. ან ჩემ კოლეგებს არ აღდგენაზე რა ვქნა პლასტერ ეკოტი მათთაშვილის დრო არის ძალიან ძვირი. და წარმოიდგინეთ ამ საუბარს უნდა დაესწროს მის ერთად უნდა მულტი დაგობრიმო ჯგუფმა განიხილოს ონკოლოგი უნდა ჩაერთო. ყველა ერთად შეძრო და აი ამ მიმართულებებს ერთად ძალიან რთულ რაღაცაზე ვსაუბრობ, მაგრამ ეს არის იდეალური. ეხლა აქ ვინ მივა იდეალთან, იმაზე არ დამკიდებული აი ხალხის პოპულარობაც ექიმისას და კლინიკისას, მაგრამ საბოლოო მიზანი ეს არის. მე მინდა რომ დასვამს კითხვები ქალბატონებმა, რომლებიც გვისმენ, თუმცა მანამდე ბატონ კოტესთან კოტეს კითხოს სწორედ ის რაც რაზე თქვენ დაასრულეთ, აი თქვაც თქვენთან მოსული პაციენტების ინფორმირებულობის ხარისხი რო შეაფასოთ. იციან ისთვის მოდიან, რატომ ჭირდებათ ან არ ჭირდებათ, ან რა შეიძლება ამ ეტაპზე დახმარება გააგზავნოს ექიმმა. საქართველოს არ არის მარტო ექიმი. ბატონი და დავითანხმები რომ მიმდინარეობა როდესაც ონკოლოგი პლასტიკას გარკვეულ მოცულობას არ შეხო მაგათაც ძუძუს აითვისებს და აკეთებს ამ ყველაფერს ერთ მომენტად ეს ძალიან კარგი და მისასალმებელია და არის ონკოლოგი რომელიც არაფერს არ აკეთებს გარდა იმისა რომ ძუძუ მომჭერი და შენ ჯანმრთელი ხარ დაიხა სახლში აი ესეთები ხდებიან ჩვენთან გაწამებული გატანჯული არაინფორმირებული, არასოფასოვნად დაქვისნობიერებული თავის პრობლემებთან დაკავშირებით ქალები, რომელსაც მე უწევთ 15-დან 50-ის ლარამდე ოპერაციის ღირებულებთან დაჯახება და ჭირილი რომ ჩვენ დავუკეთოთ რეკონსტრუქციები მე. დავუკეთოთ უძულესი რეკონსტრუქციები, რომელიც გრძელდება 8, 12 საათი და მით უმეტეს დასხვებულ ძუძუებზე ქიმიოთერაპია გავუ პაციენტებს. აი ეს არის ერთ-ერთი ჩვენი პრობლემა პლასტიკური ქირურგების, როდესაც რასაც ბატონოლოგი დაბოს არემონტი დისციპლინარული გუნდი მოგიდებს ონკოლოგიურ პაციენტს ხელს, შესთავაზებს თუნდაც რეკონსტრუქციას, როდესაც არ აქვს მას ამის გამოცდილება და ჩვევები და უნარჩვევები საერთოდ ახლოსაც არ დგას ეს პლასტიკური ქირურგიას და უფლებას რა თქმა უნდა და ხიბლავს პაციენტს რომ მე შენ გაგიკეთებ მაგარ ოპერაციას თან არ გიდგენ ამას და ჩაუდებს ბოდიშ აფსიკუსის ბუშტს ზემოთ ბუშტი არ ქერს ვარამი ფეცვალერებია და ხალი გამოდის საოპერაციოდან ერთი ზუძუ აქ ასეთი ძველი გაბარიტებით 4 ზომა მეორეში უდებს 25 გრამიანი ბუშტი და ქირურგი ეუბნება რა გინდა მეტი ზუძუ გაკ მე ის ქირურგი მაგალითად დაუძიდი ჩავძობდი 8 წლის ციხეში რა და ჩავძობდი ვაფშე ბოლომდე ლიცენზია საერთოდ რადიკალური ვიქნება, იმიტომ რომ არ შეიძლება ესეთი რაღაცების შერჩენა ექიმებზე, არ შეიძლება. აი და საურიდან დიახ დამთავრე. ემოციური ვარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი მოდის ესე, მით უმეტეს ქრონიკულ პაციენტებზე, შედარებით ქრონიკულ პაციენტებს, ასე ვთქვათ, დიაკერ ვაკინებს მათი ცხოვრებას სრულფასოვანი და 100% უნდა იყოს, მაგრამ ახალ გარდაგმობებში ახლა პარკი 40 წლის, 35 წლის, 55 წლის გაუბედურებულები, ანუ ადამიანებს არ აღარ ისინი ფსიქიურად არეულები არიან, შეშილები არიან, მოვლილი აქვს თურქეთი, პოლონეთი, გერმანიას ტელეფონით რეკავენ რაღაცებს ღებულობენ ინფორმაციას და ამ დროს რა შედეგი არაფერი. ჩამოდიან ჩვენთან, ჩვენთან ზვირილის ეს ოპერაციები დამთავრებული და რეკონსტრუქციული ქირურგია ძალიან ზვირილის. არ ფინანსირდება. საერთოდ გადაჭალებაც არ არის სამინისტროში ამ თემებზე რომ დაფინანსირდეს რეკონსტრუქცია. რა ძუძუ მოჭრილი ხარ ინვალიდი არ არის?
და ისა პროტეზი თუ ფინანსირდება და ბიოპროტეზებზე ვისაპარაკირო კაცმა გაიაროს და ისა კიდურის ფუნქცია შეცვლის ძუძუ მოჭრილი ხარ მე რომ გითხო ვარეს ინვალიდია რომელიც ფსიქოლოგია სრულად დაგროულია ვერც პროტეზი უშველი სიმას და ვერც ისა გარედან შეფუთული მოჩაკედილი თომარა აი ეს არის პრობლემა არა ინფორმაცია არა ფული არა სამინისტროს მონაწილეობა არა ონკოლოგების ასოციაცია რაც პატრონოლოგიდან თქვა ნული საერთოდ კრახი ონკოლოგიაში გვაქვს კრახი ესე კრახის ერთ-ერთი ნაწილი არის მამოლოგია. უდიდესი პრობლემა, უძლიერესი პრობლემა და ბზარი. ერთ-ერთი ბძოლოთ მაგისთვის. აი, დაფინანსდეს ეს. ჩვენ დაგიბრუნებთ. ნათელი მოფინანსებს დოტე რასაც ამბობს აი დეტალიანად. ონკოქირურგი როცა აკეთებს ოპერაციას. ბოდიში მამოლოგისა. ჯერტი ნუ მასტექტომია ძალიან ბევრი კეთება საქართველოს წარმოდგენ 80% და შეინარჩუნა 75 მაინც. სამწუხაროდ კი ხდება 100%. ჭრიანა ჭრია. რატომ ხდება ეს? ქირურგებიც არ არიან მომზადებული, პაციენტებიც არ არიან მოთხოვნა, მოკლედ ინფორმაციის ნაკლებობა. სწორსა, მე რა რამოდენიმე ცენტრი არსებობს. რეგიონებში საერთოდ კატასტროფა. როდესაც ქირურგი აკეთებს ოპერაციას, ის აუცილებლად უნდა მოამზადოს შემდგომი პლასტიკური ქირურგის მუშაობისთვის. იქ თავისი სიზარბები ან ნერვები, რომელიც უნდა გადარჩეს, უნდა მომზადდეს, უნდა მე ძალიან მეწოდებიან ეს ახლა მე ჩემ პაციენტებთან მე თვითონ ვაპასუხისგებელი ასეთ ისე სიზარბე ამათან მიდის ადამიანი რომელსაც გადაჭრილია ყველაფერი და ახლა ამათ უნდა მოიფიქრონ როდესაც ვთქვა არა კვალიფიციური ონკოლოგის ნამუშევარია საიდან მოახდინე რა ვერ ყოლობ ვერ ძავს ჩანაწერს გოგო და ჩანაწერი არა არაფერი არის მარტები არის კითხავი ხო განწერესებ თუ არა რაღაც ისე საკითხები შეიძლება თეორიულია რა საფოლებს არის წინდა რომ მოდი რომ ბუკი გაიხარი ბუკი გაფდება აი ესე მიდე ქნელა მაწეული და საფოლებს დაყარიხსნია რომ მოთხარი უბრალოდ ყალიბ დასერბული ნაპირალები და მოიხსენი რომ ნახა და რა ქნები უბრალოდ რამდენიცაც ხარ ამის ხარ მოდი სამი რამდენიც ხარ იმ ერთი მაგენი იწოცხეთიო აი ამ ყვა წამოვიღერთო და ისე ისე გეკნება იქნები როგორც უფრო უკეთესი გეკნებაო და მართაც გამართ არ დაჭი და სამპოტაცი არც არაფერი ფიგაიში გადავჭი ამის რომ მიქია და ხო და ის ხარო და ფიქრო რა ხუნდა თქვენ და დამიგდი და კარცელომა შესამი ახალი დაბიურე სტადია იყო მეორე ჯგუფი იყო ხო და ორი წელი მქონდა ბედცინა ხო ასიდან ხო ორი წელს მე შეწვიდეს ახლა როგორც დაგმაკუტებ ფარო ძუძუ მოჭრილი გვალდი არ არისო ესე იგი მე როგორც ამიხსნესო უნდა წასულიყო მეტასტაზები ან რეციდივი ან უიცში გიჩი მაშინ მაშინ გამიგზელებდნენ ხო აი ეს როგორ ხდება რა თქმა უნდა ორი წელი სამი ხუთი წელი და დამოკიდებული ვარ ტაბლეტზე ეს ტაბლეტები არის ძალიან ძვირი ახლა რა გულგები ვიხდი ამიტომ სხვა გამოქსიფეს რომელიც თუ არ რომელსაც ძალიან დიდი ბევრი უჩვენება სხვა რამეზე კიდე მომიგეცდია აი რა ხდება ეს რომ მარტო ორი წელი ფული არა სახელმწიფოს მაგდენი. იმიტომ რომ თქვენ პოლიტექნიკაში ფიქრით, სტატუს ინვალიდობის თქვენ არ გენიჭებათ. ზუსტად მაგიტომ რომ არ არის მეტასტაზირებული და მოდეს ნახავთ აქსესუარი აფისებიანი სიმჩნე ხო? იგი ორი წელს ხომ მეცილი არ არის აპარატი. მე თვა ამ ჯანმრთელად ხო და კარგად უყო, მაგრამ აი ეს კრიტერიუმი ეს ორი წელი იქნება 3 4 5 წელს მე გაგვჭეს ეს რეციდივი წავიდეს და სადაც ფიქში ამ გუნდში ან სადაც რომ შეიძლება მაგრამ ძალიან აქტუალურია პრეპარატი რომელიც სხვა ორგანოებს აზიანებს ხო სამწუხაროდ ესე არის პოლიტიკა სოციალური დღეს საქართველოში და ღმერთმა დაგიფაროს თუ მე რაღაცა გართულებად მომ მე თავიდან მოხდება შეფასება ალბათ და მე ამის მიხედვით მოხდება დანიშნა. 1998 წლიდან როცა პირველად შევხვდი ონკოლოგებს ის ხო მაშინ ბაკუნი გიაციქისოთ სადაც ვუშავდი აქ მისი ახალგაზრდა კოლეგა მაშინ დიდან მოდის ბრძოლა და ჩინაობა ონკოლოგებთან რომ ერთად ვაკეთოთ ეს ოპერაციები. ქალები გავაღუძოთ ძუძუიანები ზორს ამბობს. იმის მე მოდის და ონკოლოგების აი გოგიტასთან მოდის ვიხდი მე არ ვიცი რამ წელს ვერ გავყო პროცენტულად. ჩემი აზრით 90% გამოყვანილში ფოტოლაპარაკული დარბაზია. აი თუ არა ზარკუ ბატონო
ექიმებზე საუბარი. ხოდა, ზუსტად ესეთი დისკუსიები ჩება ხალხს გავაგები, თვითონ პაციენტიც უნდა იყოს ინფორმირებული, რომ თქვა პლასტიკურ ქირურგთან ერთად ჩაიტანოს. არ უნდა, ეგოიზმი, ქართული ეგოიზმია ეს მარტივად. ის იმასთან აუჭებს, ის იმასთან უშო პაციენტის არ გაუჭო ვერაფერს. კარგი, რაღაც გაიხსნა ეს აუ, რა წარმოიდგინეთ არის რაღაც კატეგორია და ამას პირველად პირადაც ვიმახე, რომ არ უნდა რაღაცა სხვა დამატებითი სერვისები შეესთავაზო. კი, არა, მანდ რა ეშინიათ რომ დაკარგავენ ამ პაციენტის. კი, კი. ანუ რეალურად ხოლმე იქ შეიძლება არ ცხოვრილა იქ. ო რაღაც არ დაუნიშნიათ რომ ან გამოკვლევა ან გამო ნაკლებად ალბათ მაგრამ ონკოლოგიური ოპერაცია გაკეთდება და ქირურგიაზე მთავრდება ყველაფერი მაშინ როდესაც ამ პაციენტისთვის აუცილებელია შემდეგ სასიცოცხლო მნიშვნელოვანია შემდეგ ქიმიოთერაპიული ან სპორტოთერაპიული რამდენიმეჯერ ქირურგმა დაიბადა და რომ მოუსმინეთ რა ხარ მოსულები არის ეს შეთავაზებული უნდა იყოს თუ კი არის ამის საშუალება და თუ ონკოლოგი ამას ვერ აკეთებს უნდა იყოს შეთავაზებული შეთავაზება ექიმი ახლა პაციენტს ამდენ მეზობელს და ჟუჟუნას კითხებით ახლა ეს ყველა ვერ გამოიტარდება ხო პროფესიული კონსულტაცია უნდა მოიტანოს მე თვითონ რაღაცა გახლავართ პაციენტი თავად პაციენტი ვარ და ან თუსკი ოს პაციენტი ვარ და ამ თემასთან სანამ შეხება მექნებოდა და უკვე რომ როდესაც ამ დიაგნოზი დამისვა მე ინფორმაცია რა თქმა უნდა მე თვითონაც მოვიძიე მე შემდეგ ძალიან ისეთი კონსტრუქციული საუბრები მქონდა ექიმთანაც გავიარე პრობლემატიკა თავიდან ბოლომდე წავედი პლასტიკურ ქირურგიაზე რა თქმა უნდა ან ონკოპლასტიკაზე და ამის განებითი და უარყოფითი მხარეებიც ჩვეულებრივად მივიღე ხშირად ამბობენ პაციენტები რომ მე არ ვიყავი ადეკვატური ოპერაციის წინ და ამიტომ არ ვიცი ექიმმა შემოთავაზა თუ არა არ მახსოვს ეს იყო თუ არა როგორი საუბარი შედგა ხო ერთი რაც ვიცი რომ ყველა ამ დიაგნოზს ხვდებით ძალიან არეულები ეს არის იბო სიკვდილთან ასოცირდება და რა თქმა უნდა ძალიან ცუდი შეგრძნება გვაქვს ყველას და რა ცოტა პაციენტებს ალბათ ვცოდავთ მაგრამ დავიწყებ იქიდან რომ დიაგნოსტიკა გვაქვს ძალიან დამატებითი საქართველოში ან პაციენტის საფრთხე არის რომ დაუშვათ ის დიაგნოზი სწორად დაესვა თუ არა მე ექიმების ნდობაც უკვე აქედან გამომდინარე ძალიან დაბალი პროცენტი არის ანუ აი ბევრი პრობლემაა რომელიც აი უფლებამდე და იქამდე სანამ ინფორმირებულობამდე მივაქვს და ანუ ბოლომდე არჩევანის წინაშე დადგება თუ არა იმდენად არეულები ვართ ყველა მხრიდან პრობლემა როდესაც არის ხო რაღაცა ალბათ უფრო პაციენტებმა უფრო აქტიურად უნდა დაიწყონ ამ ინფორმაციის მოძიება კი მე თავიდან ბოლომდე ვენდობი ჩემს გოგიტა ექიმს თვალდაფუჭული და ნინო ქართველიშვილს მაგრამ ერთი რაღაც ვიცი რომ მეც ჩემი ბაზა აუცილებლად უნდა მქონდეს. იგივე ექიმმა უნდა შემოთავაზოს მე გავაკეთებ თუ არა და რა შეიძლება გავაკეთო. და მე უკვე მე არჩევანის წინაშე ვდგები. ან ვერჩევ რომ ვიქნები ძუძუს გარეშე და გავდებოები ამას, ან მინდა რომ გავაკეთო ძუძუთი, მაგრამ უკვე იქაც ბატონი გოგი და მაწერს ამ ინფორმაციას, რომ ეს არის ალბათობა, რომ შეიძლება არ მიიღოს ორგანიზმმა ეს იმპლანტი თუ უცხოსხეული და რაღაცა მე დარჩე დავუშვათ რაღაცა პერიოდით ძუძუს გარეშე. რა თქმა უნდა, ესეც გავაცნობიერე და ეს ნაბიჯი არის ძალიან რთული. ძუძუს გარშე ცხოვრება თუნდაც ის რაღაცა თვეების განმავლობაში, როდესაც სანამ აღდგენა გაკეთდება, ისიც ძალიან დიდი ტრაგედია არის, მაგრამ რა ვიცი, ბევრი ნო არსებობს ამ იმაში, აი რა გზას ავირჩევთ, რა გზას გავივლით. რა თქმა უნდა, ექიმის ნდობა ყველაზე უმთავრესია და ჩვენ ვართ დიდი ორგანიზაცია, ასეთი ქალბატონების ორგანიზაცია და მე მაინც ვთვლი, რომ ამ კლინიკებში, სადაც უძოს მოკვეთა ხდება, ექიმის მიერ მიწოდებული ინფორმაცია არის ერთი თემა და ის, რაც გამოცდილი ქალების ინფორმაცია და ბევრ ფსიქოლოგიურ პრობლემას თუნდაც გადაუჭირს პაციენტს, აი ეს ქალბატონები უნდა მუშაობდნენ. ეს არის უმთავრესი ბაზა, აი ზუსტად ძუძუს ეთქვა. გარდა იმისა, რომ თქვენ ერთმანეთს ეხმარებით ამ შეხვედრებით და ინფორმაციის გაზიარებით, გაქვთ თუ არა კიდე რაიმე იდეები ან შესაძლებლობა, რომ თვითონ სისტემას, სახელმწიფოს ამ სფეროს მიეხმაროთ, რომ შეიცვალოს ან რეგულაციები, ან
მიდგომები, ან საერთოდ პრაქტიკა. აკეთებ, აი, აფიქრობ თუ არა, რომ ამ მიმართულებითაც ექიმებთან ერთად. რა თქმა უნდა, ეხლა ზუსტად ცოტა ხანში გეგმა კიდევაც, ანუ ყველა ეს ადამიანები გავაერთიანო ექიმები, პაციენტები, მთავრობას, არის მთავრობოსები და მედია საქართველოს, იმიტომ რომ ეს არის უდიდესი უღრმე, ძალიან ღრმა პრობლემა, რომელიც აუცილებლად ყველამ ერთად უნდა გადავჭრათ და ის რომ რეგულაციები, ის რომ თუნდაც იქნება გაზეთში საუბრობდა, მაგრამ რაზეც საუბრობდა, რომ ანუ ეს პლასტიკა არ არის და ეს არის ჩვეულებრივი პროთეზირება, იმიტომ რომ ეს არის მართლაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ორგანო, ასე დავარქვათ, ეს ბული არ არის დაუშვათ, მაგრამ ქალისთვის ძალიან დიდი ფუნქციის მატარებელია. ის რომ თუნდაც რა ვიცი პრეპარატები არ გვიფინანსდება, ხო, რომ თაც სიცოცხლე შევინარჩუნებთ. ამიტომ ძალიან ბევრი თემა არის, რომელზეც მე ყველა ინსტანციაში დავდივარ ასე და ყველა გარზევა გაგუნებ და ეს პრობლემები მინდა რომ თლიანად ყველას თამივიტანო, რომ რაღაც პატარ-პატარა ნაბიჯებით მაინც მოხდეს ამ ყველაფრის, ან კომფორტი შეიქმნას პაციენტისთვის. ჩვენ ვიბრძვით სიცოცხლისთვის, ამას აწყობთ. სიცოცხლისთვის ბრძოლა არ შეიძლება იმაზე ბოლოს ფინანსურ საკითხამდეში რა ყოველთვის და იქნება ვაცად რომ ვიბრძოლოთ სიცოცხლისთვის და მხოლოდ ეს საფიქრალი და ეს რაღაცა ფინანსური მხარდაჭერაც იყოს, თუნდაც იგივე ეს ონკოპლასტიკაც რაღაცნაირად რეგულაციები შეიძლება ამას. სხივებს რომ ვერ გაიკეთებს ადამიანი, იმიტომ რომ სახელმწიფოში არის ასეთი ტენდენცია და სახელმწიფოს არ გააჩინა ფაქტურად ბერკეტი, რომ ამ კერძო კლინიკას ამ ხელაფასი, რომელიც მე თურქეთში რო წავიდა და სხივი გავიკეთე, ზუსტად იგივე მიჩნდება. Ну, ამაზე მე ყველგან მაქვს საუბარი, ყველა ეს პრობლემა დაგებული მაქვს ყველასთან და არ ვიცი, ძალიან ბევრი მსჯელობის ის მქონია, მაგრამ ნება არ არსებობს. ნება არ არსებობს ამ თუთას, მაგრამ თუ ერთად დავდგები და ერთად ყველა ერთად ვიტყვით, რომ რა არის გასაკეთებელი, ხა ჰისტომორფოლოგია, როცა იმუნოჰისტოქიმია, როცა არ ფინანსდება და ადამიანების ოპერაციამდე სანამგავლოდ რამდენიმე ათასიან ხარჯზე ავდივართ, ნუ პაციენტს უკვე ბევრი ამბობს უარს და აღარ მინდა მოკვდები და ახლა ოჯახს ქუჩაში აღარ დავტოვებ. ეს თემაც ხომ თემაა, ხო? მარტო ის ხო არა, რომ უკვე ინფორმაციაზე მივიდეთ, ხო? ან ინფორმაციით იწება რაღაცას რეშეთ მეორე გახოთ ანა დავაზეშვილი, ეროვნადროს ხელს ხელმძღვანელობა და ძალიან ბევრი საკითხია, ძალიან ბევრი ვითომ ძულები უნიშნელო მე მაგალითად ანუ დაფინანსების საკითხი არის. დაფინანსება და ინვალიდობა ელემენტარულად, როდესაც პირდაპირ შემძრევ თქვა რომ აქვს ქვევითაც სრულად დაბრუნებული ორივე ფეხი ანა მაზანიშვილი. დიახ, ორივე მოგვიწევთ ლიმფური გამოღებული და როდესაც ამდენი ორგანო მაგრამ კარგად გამოიყურები და ამიტომ ინვალიდობას არ მოუწევს. და ინვალიდობის სტატუსი მხოლოდ ერთი რამისთვის, რომ მკურნალობა ჩამდარდა, თუნდაც რაღაცა შეღავათი იყო, შეღავათი მიქნებოდა ჩემთვის. ანუ მე შეულებრივი ერთი რიგით პაციენტი ვარ და ეს ყველაფერი ერთები ქარიშხავდა, ეს უბედურება გადატანილი მაქვს საკუთარ თავზე. და ამიტომ მე კლიანტს შეჭდებულა ჩემს ექიმებზე ბევრ რაღაცას ერთობლივად. განვიხილავ იგივე თემატიკებს ყველაფერს და რა ვიცი, მინდა რომ შეიცვალოს მიდგომა. ფსიქოლოგიური მომენტი არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ეს რეაბილიტაციის პროცესი, რომელიც უკვე 7-8 წელი გრძელდება, არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, იმიტომ რომ თავარია ფსიქოლოგიური იყო ძალიან მაგრად და განწყობილებაა განწყობის თეორიის თანახმად, განწყობა არის თავარი და თან ჩვენთვის მნიშვნელოვანი ის, რომ ჩვენთან გაერთიანებული არიან არ მარტო ეს თავატონი, რომელიც უკვე გადაღებას, რომელიც უკვე მკურნალობის პროცესში არიან და როდესაც ის თავატონი ხედავს შენ როგორ ყარად გეხარ ფეხზე, ეს უკვე მისთვის არის ძალიან დიდი სტიმული და მრავალი თავატონი გამოიყვანეთ მდგომარეობიდან, იკეთებენ ქიმიებს, ну сам сам декалтоны гаერთიანებული, მაგრამ ამავდროულად ხედავს როგორ ხარ შენ და აბსოლუტურად სწორედ მიმაჩნია, რომ ძალიან კარგი იქნება თუ ექიმებთან ერთად კაბეტონებს ფსიქოლოგიური ჯგუფები, თავიანთ საკუთარი ინიციატივით იმუშავებენ, იმიტომ რომ არაჩვეულებრივად მიდის ყველაფერი ჩემი აზრია, რომ საქართველოსი არის უმაღლეს დონეზე აყვანილი, ეს პირადად ჩემი აზრია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ძალა საზღვარგარეთ ჩამოვიდა და ისევ დაუმოუტრია და ქართველ ექიმებს. მაგრამ იქ როდესაც ხედავ რომ აი დაგლაპარაკება ადამიანო ყველაფერს არ შეუძლია რომ ფსიქოლოგიურად კარგად გაუძღოს ამას, არიან შოკში ჩავარდნილები, მაგრამ უბრალოდ ეს პატარა ფსიქოლოგიური ჯგუფები იმ ქალბატონებისთვის რომლებიც ისაც სიამოვნებაა რომ აი იმუშაობენ ადამიანთან, ისაც შეესწრო და პირველ რიგში ასე ვარ ფაქტიურად ერთმანეთს უაზრიერებთ, ხო? ის წავალოთ ერთმანეთისგან და
ეს სიძლიერე უკვე ჯანმრთელობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტია. და აი ეს ყოველ ორკვირაში შეხვედრა ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. შეიძლება წამაზე უფრო მეტად ხო ჩვენთვის. სხვა სხვა არინასული პრობლემები ახაც აი როგორც ქალბატონმა მაგისტრიკტორთან არის ხო და აი ფსიქოლოგიური ძალიან კარგია, მაგრამ თვითონ ჩვენ ვინც ეს ოპერაცია გადავიდა, ვინც ეს დიაგნოზი გადავიდა, ვინც ეს ტრავმა მივიღეთ, აი პირველი რომელიც იყო და მე გამოვედი ამ მდგომარეობიდან. აი ჩვენ თვითონ უფრო კარგად ვხვდით იმ ადამიანებს, ვისაც ეს პერიოდი ეს საფეხურებია გასავლელი. რომ შემოხედავთ ესეთ ენერგიით ახლა ენთუზიაზმით ახლა პოზიტივი მოგაგდადებითი და ეს თვითონაც ადვილად გადალახავენ ისინი რომლებიც აი თქვა ოპერაციის შემდგომ პერიოდი აქვთ ან რა ხცისა. და რამდენიმე რაღაც ცოტა მოშწავლა, რამდენიმე მეგობარმა და ამერიკაში მე რამდენჯერაც სახლში არა, რომ თქვა და ამ სამეგობროში ვარ, ანუ ამ ორი კულის გარდა სხვა შეხვედრებიც აქვს სხვადასხვა ადგილებში, იგივე თეატრია, იგივე კინოა, იგივე რესტორანი, სხვადასხვა სიტუაციებში. მათ გადაწყვეტეს რომ შემოგვიერთნენ ჩვენ, მაგრამ მე აუცილებელი პირობა წავუყენე, რომ აუცილებლად უნდა მიძახეთ გაიგეთ ოპერაცია და ფოტო ოპერაციის შემდეგ ანუ ჯერჯერობით ბუდეს ოპერები და როგორი პაციენტები უფრო ორგანიზებულად გაერთიანება და რაღაცნაირი ცვლილებების ამოწყებას უფრო მეტად ცდილობენ ვიდრე ექიმების საზოგადოება თუ არამდენი იწუწუნეთ რომ არ ხდება და შეცვლა არ შეგიძლიათ არაფერს რა კითხვა მაქვს იცით არიგეთ თქვენ შეგიძლიათ არა მოთაბ ზამბური დილიდან დაღამებამდე სამუშაო ამიტომ უნდა წამოიწყონ პაციენტებმა ხარი დაუჭირონ ექიმი სამუშაო ნიშნელოვანი ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთანაც და ჩვენს ასე ვთქვათ მაგიტის გარშემო მსხვილ სტუმრებთანაც შეგიძლიათ რაიმე ძალიან პრაქტიკული რჩევები მისცეთ პაციენტებს ვინც მოვლენ თქვენთან ნამდვილად თუნდაც რა კითხვები უნდა დასვან ან როგორ უნდა მოიქცნენ ან რა უნდა იცოდნენ იმისათვის რომ სიკეთე გაუკეთონ საკუთარ თავს, რომ ძალიან გაცნობიერებულად გაიარონ და ძლიერად ის პროცესი რაც მათ ელოდებათ. შეგიძლიათ ასეთი რჩევები მისცეთ ყველამ რაც მნიშვნელოვნად მე ყოველდღურად გადავწერ ძალიან ეხა ის ამას ალბათ ნახავენ ის ადამიანები ვინც აქ არ არიან, ვისაც არც დაუწყია ამაზე ლაპარაკი პროტოკოლი ქირურგი არის ჯგუფში ყველაზე მნიშვნელოვანი კონკურენტი. ესე წელი პროტოკოლი. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩვენ ვაკეთებდეთ მიათეთ საქმეს, მაგრამ პირველი შეგადაწყვეტილების მო პირველი პასუხისგებლობის ამება ხდება, ნუ ამიტომაც მე დავიწყებ. პირველი ასას ჩვენ პაციენტებს ვთხოვთ, თუ შეიძლება, თუ გაქვთ საშუალება ინტერნეტით, დაჯდეთ და მომზადებული მოხდეთ ჩემთვის შეხვედრას. ესა ძალიან მნიშვნელოვანია. რუსულიც არსებობს. ეხლა იმედია უკვე ქართულად ვაკეთებ, საიც რომელიც ქართულად იქნება ძველი ინფორმაცია გადმოთავაზებული და იმედია რომ უბრალოდ მართლა კლინიკური და საქმე მდენია რომ დაართულია, მაგრამ აი რა ვიცი, ერთად პირველ რიგში ამ ადამიანთან იმდენად მეორია მე საუბარი, რომ უკვე ტერმინი ესმის, უკვე ესმის რა შეიძლება, მაგრამ თვითონ ეს ამ შეკითხვას ვიადგინოთ. დროს მიზოგავს ძალიან. მაჩობის აი ხო გემებს ეს მეორე აუცილებლად უნდა იკითხოს, აი ვინ ახართ თქვენ, რა ჯგუფია. ამიტომ გეუბნებით, აი ხალხი გიცხედავთ, ეს არის ის ჯგუფი, რომელიც უნდა მუშაობდეს ერთად. ხო, აი ესეც უნდა იყოს. და დანარჩენი არის იმ საზოგადოებრივი აქტივობის, რასაც ახლა თქვენ იწყებთ და გააგრძელოთ. უბრალოდ ძალიან ბევრი შრომა და აი უმეტესობა მიცამ დაქშიო, ყველაზე მეტად ალბათ მაგამეცის. 10 წლის უკან ამ საკითხზე ეს ღია ძალიან არ მიდიოდა. ძუძუს კიბოვის კონდა მალავ და ყველა ოჯახიც ხარ ეს ეხო აი ესეთი საუბარი აი ვერ წარმოვიდგენი თუ მოხდებოდა როდეს მე და რაც თქვია ეს ლოგიკა ჩვენ დავიყოთ აუცილებლად ეს ყველაფერი უნდა ვილაპარაკოთ იმიტომ რომ ქალბატონები უნდა მოვიდნენ მანამდე სანამ პრობლემა გაჩნდება ეს არის აუცილებელი რომ სკრინინგი გააკეთო სანამ პრობლემა წამოვა და რომ მათ გაიგონ რომ ეს არის აუცილებელი მე უფრო აგვილია შეიძლება ხო აგვილია თქვენსაც და მის რომ მოხდეს დაავადების
ძალიან ძალიან ადრეული დიაგნოსტიკა. რაც უფრო ადრე არის დადგენილი დაავადების დიაგნოზი, ეს არის მსოფლიო მონაცემები, 30% ესეთი ავადობა შეიძლება იქნეს საერთო თავიდან აცილებული სწორი პრევენციის გზით, 30% არსებული ავადობის შეიძლება ადრეულ სტადიაში გაცილებით უფრო კარგი კურაბელობით გამოირჩეოდეს, ანუ შედეგი იყოს კურნალობის კარგი, და რჩება მხოლოდ 40%, რომელიც საჭიროებს მართლა მკურნალობას და იმ მკურნალობას ძალიან კარგი შედეგები აქვს, ანუ მხოლოდ ბოლო სტადიებში არ არის კარგი შედეგი. შესაბამისად, რაც ადრე არის მომართვა დაწესებულებებში, სკრინინგ ცენტრებში, ექიმთან, აი ეს შედეგი არის რა თქმა უნდა გაცილებით უფრო კარგი. და ზოგადად, როდესაც ონკოლოგიასთან ხდება შეხებაში პაციენტი, რა თქმა უნდა, ეს შოკის მომენტი არის გარდაუვალი. ის რაღაც უიმედობის რაღაც პერიოდი ალბათ არსებობს, მაგრამ მერე არის ის პერიოდი, როდესაც იგებ რასთან გაქვს საქმე, თოთ უსწორებ რეალობას და იმ რეალობის შესაბამისად იქცევი ისე, როგორც არის სწორი, როგორც გეხმარება შენი ექიმი ამაში. და ალბათ არ არსებობს ორიერთნაირი ექიმი, არ არსებობს ორიერთნაირი პაციენტი. ყველა ადამიანი ძალიან ინდივიდუალურია, მაგრამ ყველაზე მთავარია, რომ სწორად გააცნობია, რომ სწორად გაიგო. ამიტომ პაციენტს არასოდეს არ უნდა მოერიდოს ექიმის იმისთვის, რომ დასვას კითხვები, თუ გინდეს კითხვა ძალიან ბევრი იყოს, მიუხედავად ამა ჩვენი მოუცდელობისა, მას აქვს ყველაზე ბევრი უფლება ჩვენთან შედარებით და მან აუცილებლად ეს კითხვები უნდა დასვას და მეორე ვიზიტი იქნება მესამე თუ მეოთხე, ბოლომდე უნდა ამოწუროს თემა და მერე მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. და კიდე ერთი ინფორმირებული თანხმობები, რაც არ უნდა 5-10%-იანი მითუმეტეს 10%-იანი იყოს, ის უნდა იყოს წაკითხული, გააზრებული და არაფორმალურად ხელმოწერილი და ნასაუბრები, ხო? თუმცა ძალიან ბევრი რა იქნებოდა რას გააკეთებდით სხვანაირად? რას შეკითხვებს დასვავდით? რას გაიგებდით? რას გააკეთებდით სხვანაირად უკვე იმ გამოცდილებით, რაც გააქვთ? მე პირველ რიგში უფრო ადრე მივიდოდი ექიმთან, იმიტომ რომ თითქმის დავაგვიანე ფაქტულად. ძალიან დიდი ძოდა ვხარ, ენერგია, ნერვები, ფიზიკურად ძალიან ძალიან სუსტად ვეყარი, ძალიან გამიჭირდა ქიმიების გადატანას ხელები ხერადოს და ძალიან დაწყუნულები. რა იყო ფასი ამ დაგვიანების? აი ამბობთ რომ დავაგვიანე და რა ფასად დაგიჭდათ? ძალიან ძერა დამიჭდა ყველანაირი გაგიჭდა შინაგანად, ემოციურად ძალიან დაწყუნული და განადგურებული ვეყარი, ვერაკეთებ. მაგრამ მე მანამდე ვიქნა სხვა პრობლემები, სოციალური პრობლემები ქონდა, ბინაი ოთეკი ქონდა და წუთული და მომოდოთ. ძალიან ცუდ დღეში ვიყავ, ფიქრობდი მოიცდის ეს რაღაცა, შეიძლება რაღაცა ქონდა პრობლემა, კი შემიშნე, მაგრამ ჯერეს და მერეს, ჯერეს და მერეს, მაგრამ თურმე ეს ასე ჯანმრთელობაზე ძვირფასი არაფერი არ გადაგა. მაგრამ ის ძალიან დაბნეული და ძალიან არეულები. ალბათ უნდა მეკითხა, სხვანაირად უნდა მიდგომოდი მაგსაკითხს და სხვანაირად უნდა თავი როგორ დასრულდა, უკვე კარგად თავი ანცხა, აღარ დაივიწყე. ხო, აგასმაღლა დასრულდა. მაი დიახ, მე მასე გავაკეთებდი. ანუ მე აღარ შეგონა, სხვანაირად გავაკეთებდი. ფინას არ დაგვიწოდი ტიპიზე. აი, დაბანით მართლა არ დაგვიწოდი. შუა. შუა. ასე არ გამოსავალ, გამოსავალ. ეს ხშირი კონალოგის პროცესში შემოგვიერთდი შეიძლება. პირველი ქიმის მერე პირველი ქიმის შემდეგ ზალეს იყავარი დავაკავე. ეს რაღაც ხო გაკეთე. ეს რაღაც გაკეთე. მადლობა და თქვენ ჩავები როგორი უნდა ვთქვა? როგორ უნდა მოიხსნათ პაციენტები, რომლებიც ერთხელ გაიგებენ, რომ ბიოლოგიაში არაფერი ეს არ არის განაჩენი, კიბო არ არის განაჩენი, კიბო არ არის სიკვდილი არანაირად. საჭიროა დაავადება, საჭიროა პრობლემა. და პრევენცია და დროული დიაგნოსტიკა. ჩვენ ვსაუბრობთ უკვე მიღებულ კიბოზე და კიბოს კურნალობაზე. არის ცენტრები, რომელ ბევრი გაკეთდა საქართველოს ინვესტიციებს, რომ ქალებმა თავის გუბობრივი და საკობრივი ჩვენებების მიხედვით გაიარა დროული დიაგნოსტირება და დაისვა დროული დიაგნოზი. ეს არის ყველაზე მთავარი საფუძველი ონკოლოგიის თავიდან არიგებისა, დროული დიაგნოსტირება.
ჯერჯერობით მე მგონი ყველა კიბოს მიმართულები სხვადასხვა ორგანოებში მომსაუბარი ასაკობრივი და ვთქვათ რაოდენობა კაცის ფაქტები და რაოდენობა ყველას კონტროლი შესაძლებელია არის ეს კრიდიტცენტრების რომელშიც კარგად მუშაობს შემდეგ რეალობას უნდა შეხედოთ კვალებში უნდა გაიკითხვა რომელი კარგი კლუბია ფაქტა კლუბია ჩვენ დავამოჩენილი თან და ბევრად მეც აკეთებ თქვენ უკეთან სხვადასხვა ეკიმები ვაკეთებ რამდენ ჩვენ გვყიდავთები და ეკიმის პროცესით მეკითხულა ჩაიხუტო ესეთი ადამიანი ზუმოჭრილი მომაშენთან თუ მოსაჭრელად მიმა ოკოლოგთან თუ შემდეგ მოხდა ესე და ჩაიხუტო მთელი გული და სული და ეს არ იყოს რუტინა ეს 30 ადამიანი რიგში და მე რა ქვია ბინავიღილო ვაკეში არ უნდა იყოს ეკიმის მიმართულება. ასე შეიძლება. ასე შეიძლება ამდენი ადამიანების გასინჯვა ერთ დღეში. კი ბატონო. ეს თქვენ ამბობთ, რომ ესეთი შემთხვევები ხდება და სწორედ ამას გეკითხებოდი, რომ თქვენ რო იყო საკუთარი თავის პაციენტი, რა რჩევებს მისცემთ თქვენ საკუთარ თავს? მე რო მომხოდე რა ეს? აა, ციტურა ხონდეს მოსახლეობა. შე როგორც პლასტიკურმა ქირურგმა ეგრე გვითხრა. იცი რა ძუძურო მქონე მოსაჭრელი ბუნებრივი ანკოლოგს დაუქვემდებარებოდი ყველა ნაბიჯებით რაც არის გასავლელი დაავადების დასამარცხებლად. როგორც მე თვითონაც შევხედავდი მომეკობები და ინფორმაცია, ობიექტური ინფორმაცია და არასუბიექტური, რასაც უამრავია დღეს ინტერნეტი ღია, ღია ხალხი დღეს ყველაფერი ღია, ყველგან ინფორმაცია დღეს ჩვენ აღარ ვწოვებთ საქართველოსში და უნდა გავიგოთ. და ეს უნდა იყოს ძალიან ცუდამადი, ქართულ ენაზე უნდა იყოს ცუდამადი, დავალი რა. და სამწუხარო ჯერჯერობით არ არის. მე ხარ ამასთან დავიღავ ამერიკაში და სულ რაც შემთხვევით რომელიც მაღაზიაში ბროს კანცელი მოვ წიგნი და ვიყიდე. წიგნი არის special for patient, ანუ მარტო პაციენტებისთვის დაწერილი. კი, ძალიან ბევრია. ლამაზი, კარგად გაფორმებული წიგნი, რომ და წერია პირველი პერიფერიის შესავალში არის, რომ თქვენ თუ გაქვთ ძუძუს კიბო შეიძლება ეს ციგრი და თქვენ დაგიმარტივდებათ ცხოვრებას, ყურადღებას და ყველაფერს. აი ეს ინფორმაცია, ინფორმაცია რა უკვე მაღაზიაშიც იბნევა ადამიანი, რომელიც სწორი რომელიც სანდო, რომელიც ყოველ შემთხვევაში გასაგებია თქვენი მესიჯი, რომ პაციენტიც არის პასუხისმგებელი, იყოს ინფორმირებული პირველ რიგში თავის დაავადებაზე. ასე უნდა იყოს ყველაფერი სრულად ყველანაირი დეტალი უნდა იცოდეს, ეს მისი უფლება, მისი სიცოცხლე, მას შეიძლება თქვა საერთოდ უარი ოპერაციაზე და დარჩენილი ორი წელი ისხოროს უბედნიერესად, ეს მისი უფლება. მისი არჩევანია. არის ეხა დღეს ბევრი გაგვიგია და ეხა გუშინაც მეუღლებოდნენ. ერთ-ერთი კარგი ექიმი გადაიცვალა გუშინში ნიუ-იორკში, ტაქტიკი ქიმიოთერაპიები რაღაცა მოკლედ რო ოღონდ გადავარჩინოთ რა. ხო, რაღაცა რო ჩაკეტილი ეგეთი ქიმიოთერაპია არ დაგდება და წაიყვანეს იქ და ну из бол 2 тვე თუ 3 თვე თუ 5 თვე იმისთვის ჩემთვის ჩემთვის ცხოვრება ცხოვრება მე ბიჭებია მოკთ მაგრამ ყველა ადამიანი თავის არჩევანს აკეთებს ყველა ციცოცხლის ვეჭიდავით გამოძიფასი არაფერი არ არის ხო და ვიცი მე მეც ვერაფერს ვერ ვიცი ძალიან მაგულობს ეს თემა რაც ვიცი ზუსკიბობ და მე ვხედავ ისეთ კარებს რომელიც მოდიან ჩვენთან პლასტიკურ ქირურგებთან და პოსტ ფაქტუმ უყურებ უბედურებას ნინა, შენ თუმცა პაციენტში არის 1% ყველა სიმსივნის გაცილების კი, ყველაზე აგრესიული. კი, კი. აი, ყველაზე აგრესიული. ისე რა? პირველი არის. მე დამეკავა. მოდი, ჩვენი დისკუსია შეაჯამოს ნინო კიკნაძე და მე გადავინაცვლოთ იქით და შეგვიძლია კიდევ ისაუბროთ ამ თემაზე. დიახ, ინტერა ბატონო გამოთქვა ზოგი ვაკეში მე რეკვი ბატონო გამოთქვა ზოგი ვაკე ზოგი გამახსენდა რომ ერთ-ერთ სადაცულად აღედი, როგორც ცნობილი მას კლინიკაში აღედი, მე ხო ყველაფერს ეხოდა მთელი ანალიზები და მე ფათაფა და პლუს ტოლოგია მომხოდა. ტოლოგი არ გამაკეთებია. თუ ზედმეტი ტრავმა პერზე ჩავთვალე არ იყო საჭირო, მაინც მე გადავწვით ეს ციტოლოგის გაკეთება და ისე პათოლოგიტას ვახსენებ, მაგრამ ეს პათოლოგიტას არ მივდივარ, მომივედი და ეს გამიკეთე ეს ეცა ციტოლოგი არ გამიკეთო და მო ციტოლოგია რა თქმა უნდა შეედა უკვე ჩანს რაც არის და რა თქმა უნდა ზედმეტი ტრავმა და ზედმეტი ჭკვეთავა. რა თქვი ის დიაგნოზი პარამეტრიზმი კაზერტა ტიჩხლეტა და ის ზუსტად ხაი რა თქმა უნდა ზუსტად და შეიძლება ერთი რამე აღმოთ არაძუს კიბოზე რა ჩემი ძალიან მნიშვნელოვანია ყველა საზოგადოებაში ჩვენ ცხოვრობთ ყველაზე ბინძურ გარემოში ჭამ საშინელ საჭმელს და სვამ საშინელ წყალს პირველი რაც უნდა გავაკეთოთ ვინ როგორ კარგია ერთადერთი ვინ როგორ ხსნა
და აუცილებლად ამაზე თუ არ ვისაუბრეთ და თუ არ ვიბრძოლეთ, მერც მომეთ რომ ეს აუცილებლად ეკოლოგია. მაგას არ ეშველება. არა, აუცილებლად ეშველება. წყალი უნდა გაიწმინდოს, ქლორიანი წყალი მოდის პირველი რაც შეიძლება გამოიწვიოს ფარისები ჯირკვიდან დაწყებული იმპოტენციით დამთავრებული უამრავი პრობლემები. საქმელი უნდა შემოწმოს და ჰაერი. თუ აი ხა ჩვენ ახალ შენობებში სახლები არ ვიყიდი. ყველაზე ბიძური ადგილია, იმიტომ რომ ყველა მოძრაობა აქვს და პოლიტიკა. საუმარია. დიდი ბიზოლობა. აა ნაუჟურად ძალიან კომპლექსური თემა, ნინა, ანუ სუ ჩდებოდა საუბრის განმავლობაში ახალი და ახალი კიდე უფრო რთული და რთული თემები, რომელიც კავშირში ამასთან არის. ახან ესე ვიწრო ფოკუსი ავირჩიეთ, შეიძლება ისევ ამიჩევა ჯამოთ და აა რო თქვენი რჩევებით საინტერესო. აი ამ მოცემულ ვითარებაში, რომელშიც ვართ და რომელშიც დაინტერესებული ჯგუფები იბრძვიან გაუმჯობესებისთვის, რა იქნებოდა პაციენტებისთვის თქვენი რჩევა? როგორ უნდა მოიქცნენ, რა უნდა გააკეთონ, რა უნდა იკითხონ, ვის უნდა მიმართონ? პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იცოდეთ არსებობს კანონი პაციენტის უფლებების შესახებ, სადაც ძალიან ბევრი ნორმა არის გაწერილი, რომელიც თქვენ გიცავთ და თქვენს უფლებებს იცავს. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვამხილოთ ადამიანები, ოღონდ ეს არის, მე მგონი, იმისთვის უკეთესი საზოგადოება გქონდეს, ვინც არასწორად მოგვექცევა ან რაღაცა ჩვენს ჯანმრთელობას ზიანს მიაყენებს, ხო? ამაზე ადამიანები არ საუბრობენ, რაც ძალიან ცუდია. მნიშვნელოვანია ის, რომ ექიმისგან მივიღოთ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია, რაც გვაინტერესებს. მე მაგალითად ექიმთან რომ მივდივარ, წინასწარ წაკითხული მაქვს ყველაფერი იმაზე, რაზეც მივდივარ და მაქვს მთელი დავთარი ჩამოწერილი, მე რა უნდა უთხრა იმ ექიმს. რომ არ დამავიწყდეს რამე და მე არ ურეკო, იცით რა, აი ეს დამავიწყდა ანეს, ანუ წინასწარ მომზადები იმ ექიმთან მისასვლელად ბევრი კითხვით, ხო? ეს არ არის ინტრიგნობა, ეს არის ჩვეულებრივად რა ვიცი, ეს არის ჩვეულებრივად ის, რომ თქვენ მიიღოთ ადამიანის უფლება და რომ თქვენ მიიღოთ ის ინფორმაცია, რომელიც თქვენ გჭირდებათ იმისთვის, რომ თქვენ უკეთ იყოთ, თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა იყოს უფრო კარგად. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია დიაგნოზის თქმის მომენტი, რომელზეც ჩვენ არ ვისაუბრეთ დღეს და ეს ცალკე თემა არის. არა არის დოთ თავი, თქვა, სრულყოფილად დიაგნოზის მიღებას, იმიტომ რომ ზოგს არ უნდა რო გაიგოს თავის დიაგნოზის შესახებ და ასე ვთქვათ, ისხლიტავს ამ ინფორმაციას, მაქსიმალურად უნდა ჩაეკითხოთ ექიმს თქვენი დიაგნოზის შესახებ, რომ მერე გააანალიზო და სწორად დაგეგმოთ თქვენი ცხოვრება და ის მკურნალობა, რაც მომავალში უნდა ჩაიტაროთ. და რა ვიცი, ერთად უნდა ვიბრძოლოთ, მე რაც შემეძლება ყოველთვის ყოველში დაგეხმარებით, იგივე გაიდლაინების შემუშავ. აი ერთ-ერთი ადამიანი მე წარმოვადგენ, ეხა ამ კონკრეტულ მომენტში მუშაობ ფონდღია საზოგადოება საქართველოში, ხო, იგივე ეგრეთ წოდებულ სოროსის ფონდში, ხო, ერთი ადამიანი იყო, რომელიც აი მე მგონი თქვენი ქალთა კლუბიდან იყო, თვითონ მოამზადა ბროშურა, როგორ მოვიქცეთ ქიმიოთერაპიის დროს. და გადაიტანა თვითონ ძალიან ბევრი რამ ამ ქალბატონმა, თქვა რომ მე ბევრი რამე არ ვიცოდი და მიწევდა მერე სუ ინტერნეტში კითხვა და ბატონო, კი ბატონო, ნინო, კი, კი, ნუ მე არ თქვი უბრალოდ სახელგვარი, არ ვიცი იქნება სასურთა. და ეს ფილიალის გამო ეს ბროშურა ვერ იბეჭდება, თორეც ესეთ ხოლმე უნდა იყოს. ხო, ჩვენ მივაცით მაგს, ჩვენ გამოვაცით და ჩვენ დაუბეჭდეთ. კი ბატონო. ანუ ყველამ ერთად ვისაც რა შეგვიძლია, უნდა გავაკეთოთ და რა ვიცი, ჩვენ მაქსიმალურად დაგიდგებით გვერდით ალბათ კონტენტს, გოგიტას და ყველა ადამიანი ვისაც რა ვიცი, შეგვიძლია ნებისმიერ დროს თუ რამე სამართლებრივი საკითხებზე გეკნება შეკითხვა, მე მზათვა რა თქმა უნდა, რომ ეს გვერდით ვიყო. ძალიან დიდი მადლობა, განსაკუთრებული მადლობა თქვენ იმისთვის, რომ ლაპარაკობთ ამაზე, ლაპარაკობთ საჯაროს, თქვენ რომ გამონახეთ, რომ დამოხვედით, ნინო, თქვენ რომ მოგვეცით საშუალება რაღაცნაირად ამაზე გვეფიქრა და გველაპარაკა, შეგვიდა გადავინაცვლოთ და იმედია, რომ ერთობლივად მართლა კიდე გავგრძელებთ და ბევრი რამის შეცვლას მოახერხებთ პაციენტების სასარგებლოდ. მადლობა. მადლობა ყველასთვის.